ქედაში კარიერის აფეთქების შედეგად დაღუპული მოზარდის საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ თურქეთის სამოქალაქე დააკავა. გამოძიება მათ ფეთქებადი ნივთიერების წესების დარღვევით გამოყენებას ედავება. არ არის გამორიცხული გამოძიების პროცესში სხვა პირთა პასუხისმგებლობის საკითხის გამოიკვეთოს. დაღუპული ბავშვის ოჯახი დამნაშავეების სრული სიმკაცრით დასჯას ითხოვს. დღეს გაირკვა ისიც, რომ სამუშაოს მწარმოებელ კომპანიას აფეთქების უფლება არ ჰქონდა და უკანონოდ მოქმედებდა. სოფო ბერიძე მოგვიყვება ახლა ამ ტრაგედიის დეტალებს პირდაპირ ეთერში. ლევან, ხელვაჩაურის პოლიციის განყოფილებაში კომპანია Struik Group Georgia-ს წარმომადგენლების გამოკითხვა რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა. გამოკითხვაზე პოლიციაში იმყოფებოდნენ ჰოლანდიელი და თურქი წარმომადგენლები აღნიშნული კომპანიის, თუმცა მათ ისე დატოვეს პოლიციის შენობაც და მიმდებარე ტერიტორიაც, რომ ჩვენს არცერთ შეკითხვას არ უპასუხეს მეტიც ქრონიკის გადამღები ჯგუფის გამოჩენამ. ისინი გააღიზიანა კიდეც და არაერთი შეკითხვის მიუხედავად გვითხრეს, რომ არანაირ ინფორმაციას ჩვენ არ მოგვაწვდნენ მათ შორის არც იმის შესახებ, რა შეკითხვები ჰქონდა მათთან გამოძიებას. არადა ჩვენთვის ასევე საინტერესო იყო მათი პასუხი კონკრეტულად იმ თემაზე, რომელიც შეეხება საქმიანობის ლიცენზიას. ეკონომიკის სამინისტრო, აჭარის ეკონომიკის სამინისტრო, როგორც ცნობილია, საუბრობს იმის თაობაზე, რომ კომპანიას არ ჰქონდა საქმიანობის ლიცენზია, თუმცა მთავრობის განკარგულებით ჰქონდა შესაბამისი ნებართვა, მაგრამ როგორც გითხარით, უცხოელმა წარმომადგენელმა აღნიშნული კომპანიის არცერთ ჩვენ შეკითხვას არ უპასუხა. Ask the police. Ask the police. არ გეტყვით არაფერს, კითხეთ პოლიციას. Listen to me. არ გესმით ჩემი, არ გაძლევთ კომენტარს, მიმართეთ პოლიციას. თქვენ მაინც რომ გითხრათ ლიცენზია თუ ქონდათ. ეს დაკითხვა იყო თუ გამოკითხვა მხოლოდ? გამოკითხვა. და რა ტიპის შეკითხვები ქონდათ, შეგიძლიათ გითხრათ? უბედური შემთხვევა ქედაში გუშინ მოხდა. კარიერზე ქვაღორღის მოპოვებით სამუშაოებს აფეთქების დროს მოხდა სწორედ უბედური შემთხვევა, რასაც 6 წლის ბიჭის სიცოცხლე ემსხვერპლა. 6 წლის გეგა ოსანაძის ფოტო ტრაგედიამდე 20 წუთით ადრეა გადაღებული. კარიერზე გეგმიური აფეთქებისას გამოტყორცნილი ქვა დაახლოებით 100 მეტრის მოშორებით ბავშვს თავში მაშინ მოხვდა, როცა შეშინებული ეზოდან სახლში შერბოდა. სოფელ დოლოგანში ტრაგედიის ადგილას სამართალდამცველები მთელი დღის განმავლობაში მუშაობდნენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ აფეთქების შესახებ ინფორმირებულები იყვნენ, მაგრამ კონკრეტული დრო არ იცოდნენ. სხვა დროს შეტყობინებით იყო, ისე მოკლე სიგნალი, სტვენით, რაღაცა შეძახილებით, ასეთი ვითქვა ფრთხილებდი, რომ აფეთქდა. ეს ხმა რომ ძალიან საშინელი ხმა იყო, ბავშვმა რომ გამოიქცა, აქ შემოდიოდა, ჩემთან მოვლობდა, მის ფიტავი შეხო. ჩემთან მოვლობდა, მოხდა თავში ქვა, ადგილზე ჩავარდა. ბავშვი მოყვოდა. და ის მარცხენა მხარეს, მე ვიყავი მარჯვენა მხარეს მოყვოდა. თო როდესაც რომ მე ბავშვი და გეგა რომ დაისკებს, გამეკვირდა. როგორც უკვე მივედი და ნახე უკვე სული ქონდა დალევლი. აფეთქების გამო გამოწვეულ ქვის ცენა სასწაულებრივად გადაურჩნენ ამ ოჯახშიც. ლოდიმაც საცხოვრებელ სახლში იმ ოთახში ჩავარდა, სადაც ბავშვი მეცადინეობდა. ეს კადრები გუშინ აფეთქებიდან მალევეა გადაღებული. ბავშვი მეცადინეობდა საწაულზე და უცებ ჩამოვარდა ქვა, თქვენ შეედავთ ამ ქვას და აი ეს ასევე ცოტა ახლოს ყოფილიყო, მე მგონი ბავშვს მოხდებოდა და ისიც გადაიცვლებოდა. გარდაცვლილის ოჯახი სამუშაოების მწარმოებელი კომპანია Struik Group Georgia-სგან საქმიანობის შეჩერებას და კარიერის დახურვას ითხოვს. სოფლის მცხოვრებლების კიდევ ერთი მოთხოვნა უსაფრთხო ადგილას გასახლებაა. დოლოგანში ამბობენ, რომ აფეთქების ძლიერმა ტალღამ საცხოვრებელი სახლების 300 მეტრის რადიუსშიც დააზიანა. აქედან გამოიყვანონ და თუნდაც დაიმხონ მაინთები. თუ ეს არ მოხდება, აქ ვერ მოვლენ. სიტყვას გაძლევთ, რომ დავინახავ, დაუწვავ. არ მოვერიდები მე, ჩემი მოუჭამე უკვე. ეს არის საგანონდებლო მაცნეში გამოქვეყნებული დოკუმენტი, საიდანაც ირკვევა, რომ კომპანია Struik Group Georgia-ს 2017 წლის 31 აგვისტოს ბათუმის ნაპირსამაგრი სამუშაოების შესასრულებლად კარიერზე წიაღისეულის მოპოვების ნებართვა ლიცენზიის გარეშე მიეცა. ლიცენზიისგან გათავისუფლების შესახებ შესაბამისი განკარგულება საქართველოს მთავრობამ გიორგი კვირიკაშვილის ხელმოწერით 2018 წლის 10 აპრილსაც გამოსცა. დოკუმენტით ირკვევა, რომ კომპანია სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიისგან 1 წლის ვადით გათავისუფლდა. აჭარის
ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, რომ სამუშაოს მწარმოებელ კომპანიას აფეთქების ნებართვა არ ქონია და უკანონოდ მოქმედებდა. არსებულ ობიექტზე ნებართვა არ იყო გაცემული, არის შესაბამისი ორგანოები, რომლებიც ახორციელებენ ზედამხედველობას და ყოველ ესეთ შემთხვევაზე, უკანონ მოპოვებაზე და აფეთქებებზე ჩვენ გვაქვს შესაბამისი რეაგირება, აღშფოთებული და განსაკუთრებული ვართ ჩვენც. ეს საკითხი კიდევ ერთხელ გადაიხედება და თუ შესაძლებელია გაგრძელდეს საქმიანობა, ოღონდ არა აფეთქებით, არამედ გურგვით, ესე ვთქვათ, მეთოდების გამოყენებით, ამ შემთხვევაში შესაძლებელია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ განვიხილოთ. კომპანიის წარმომადგენლებს დღის განმავლობაში მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებიათ. მათ ქრონიკის გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოებისკენ მოუწოდეს. არანაირი ინფორმაცია არ მაქვს, ვერ გავაკეთებ არანაირ კომენტარს და ხოვთ რომ როდესაც შეიძლება უფლებამოს იქნება მას ისაუბრეთ. ანუ მე არ მაქვს არანაირი. შეიძლება სახორციელებს ხო? ვერგეთ. არ მაქვს არანაირი ინფორმაცია. ანუ ნაპირსთან სამუშაო სახორციელებს ბურგვით აფეთქებს და ისაა კეთებს. მე ვერ გეტყვი, გავაკეთებ კომენტარს, არ მაქვს არანაირი ინფორმაცია. ხოთ? ხოთ რომ უბრალოდ ტერიტორია დავტოვოთ. გუშინ მომხდარი უბედური შემთხვევის გამო პოლიციამ სამი ადამიანი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით Struik Group Georgia-ს ქვეკონტრაქტორი შეპესე ალბაირაკის და შეპესე დინამიტი ელდეს თანამშრომლები ბურხვა აფეთქებით სამუშაოებს უკანონოდ და უსაფრთხოების წესების დარღვევით ასრულებდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ მტკიცებულებების მოპოვების შემდეგ შესაძლოა სხვა პირთა პასუხისმგებლობის საკითხიც გამოიკვეთოს.